მოგესალმებით, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ფოტორემ EOS დამატებით ფუნქციონალი, ეს არის სურათისთვის უკანა ფონის მოშორება. ვნახოთ, როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ფუნქციონალი. ჩავწეროთ სამი სამართო ველში ფოტორემ EO. გადავედით ჩვენთვის ნაცნობ საიტზე და ავირჩიოთ აი ეს მეოთხე ვარიანტი Background Remover. დავაწკაპოთ. ამის შემდეგ დავაწკაპოთ ამ ღილაკს. ავტერთოთ ის სურათი, რომლისთვისაც გვინდა უკანა ფონის მოშორება. მიდის სურათის დამუშავება. ამას სულ რამდენიმე წამი დასჭირდება სავარაუდოდ. და როგორც ხედავთ, სურათს მოშორდა ბექგრაუნდი. ამის შემდეგ დავაწკაპებ save-ს, ჩამოტვირთვას და ეს სურათი შევინახავ ჩემს დესკტოპზე, კომპიუტერის დესკტოპზე. PNG ფორმატით. სურათი უკვე შენახულია, ეხლა ვნახოთ, როგორ შეიძლება მისი გამოყენება. შემიძლია აღნიშნული ფონ მოშორებული სურათი გამოვიყენო ჩემი სურვილისამებრ. როგორც ხედავთ, საკმაოდ მარტივად მოვაშორე სურათს ფონი და ჩავსვი სასურველ ადგილას. წარმატებებს გისურვებთ, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.